ისხნის ტაძარზე მიმდინარე სარესტავრაციო სამუშაოების ადგილზე გასაცნობად თბილისიდან სპეციალისტები გვიან ღამით გამოსავლენ. დელეგაცია საქართველოს კულტურის მინისტრის პირველი მოადგილე მარინა მიზანდარი ხელმძღვანელობს. ვიზიტის ფარგლებში მიზანდარი თურქეთის კულტურისა და ტურიზმის მინისტრის მოადგილეს ოზგურ ოზასლანს შეხვდება, სადაც მხარეები საკითხს დეტალურად განიხილავენ. ვიზიტანდე რამდენიმე დღით ადრე საქართველოს საელჩო თურქეთის საგარეო საქმეთა სამინისტროსთან აქტიურ კონსულტაციებს აწარმოებდა და თურქეთის კულტურისა და ტურიზმის სამინისტროსგან იშხანზე მიმდინარე სარესტავრაციო სამუშაოებში ქართველი სპეციალისტების ჩართვას ითხოვდა. საბედნიეროდ თურქეთის მხარე დათანხმდა ამ შეხვედრაზე, ესე იგი მე ვხვდები თურქეთის რესპუბლიკის კულტურისა და ტურიზმის სამინისტროს მინისტრის მოადგილეს ბატონ ოზგურ ოზასლანს ანკარაში, დღეს ანკარაში 3 საათზე. ლაპარაკი იქნება მხოლოდ იშხანში ქართული სპეციალისტების ჩართვის შესაძლებლობაზე და ამისათვის საჭირო რაღაცა ლეგალურ ფორმატზე.